შენობა არის იმაზე ძველი, ვიდრე ჩვენ გონია. შემდეგ გადავალთ ზუსტად იმ სახლში, სადაც ბერიამ ჩამოეხრჩო თავი და მოსახლეობის თქმით და გაზეთშიც კი ეწერა და ასევე ერთ-ერთ ინტერნეტ პორტალზე, რომ ისმის რაღაცა ხმები. რა თქმა უნდა, სარდაფიდან ეს თუ შეძლებთ იმ სარდაფში ჩასვლას. მე ყოველ შემთხვევაში მოახერხებ ჩემ ოპერატორთან და ნახოთ რა მოხდება. ჩვენ დაგვიყოფებით ზუსტად იმ სახლში. Да, рагаца, рагаца, да, вот, да. Там, блин, рагаца. Да, трогай. Хорошо, ты что? Хорошо, ты что?